ეს ის მოგესალმებით მეგობრებო, ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი რედუქტორი წნევის, გაზის. ბუნებრივი აირის მიწოდებისას და უყურებ ხო, აი ხერხსაც რას ხონა დადებული. აკეთებ ხო? გარდა ერთი ადგილის. დაჩუნდება. ნიშნული დაუწიო ცოტა. ეხლა ნახეთ მეორე ადგილს რა. კრიტიკული. ისმეთ ხო მეგონე? აფო. აი ეს არის უმეტო შემთხვევაში 99%-ის შემთხვევაში აი ასეთი სახით. აქ ის უში ფოტოშოპის უნიმდანაც არის ზოა, მაგრამ ამ სულში გარკვეულა აღმოჩენა. აი ესეთ ხელსაწყოში. ასე სწია კომპლექსურად. ყველა სახის გაზე პოზი ქონდა დადებული პრინციპში ბუთანე, მეტანე, თხევადი გაზების შემთხვევაში და ცეულ შემთხვევაში გარკვეულში. ისმეთ ხო? ხედავ ხო? რაც უნდა შემოძლოს და რაც არის 100%-იანი გარანტირებული, ანუ არსებულ შემთხვევაში ერთი გარღვევა, ორი გარღვევა. მე მგონი ეს უკვე საკმარისია იმისთვის, რომ მინიმუმ გამოიძახოთ გაზმოსახურე კომპანიები აი თვალისწინ ესეც. ესეც წყლის სისტემური გარღვევა, ხო? მაგვირდებით. წნევა გვაქვს 0-ზე. გააღდავით. ხა მე ეს არის უკვე ცენტრალურის განდაკეტული, აი ეს პრინციპში სხვადასხვაის გადამეტებული წნევაა, ესეც გაითვალისწინეთ. მეთუმეტეს მეორე სათულის შემთხვევაში 3-4 ატმოსფერო დღისით როცა არის გახარჯვა, ეს არის კრიტიკული. ამიტომ წნევის მარეგულირებელი რედუქტორი აუცილებლად დაუკეტეთ დავით. ახლავე. აგვირდებით ხო? გარღვევანი არის. კრიტიკული. კრიტიკული, ამას კი კრიტიკული გარღვევა, როცა სტაბილურად არა. ეგრევე რისკად ეცემა 0-ის ზღვარზე. პეპერპოია, გრძელდება როგორც ყოველთვის. და მე ვარ ათუშაევების პრინციპში ეს არის პრინციპი ზუსტად. რას უნდა ვითვალისწინოთ? არსებული ეგეწოდებული წერტილის აღმოჩენილია, მაგრამ ის იყო უკვე 200%-იანი დასტური იმისა, რომ გრევის გარეშე ახალაფერი არ გახორციელდება სამწუხაროდ. ესეც გაითვალისწინეთ.